თბილისის 24 საერთაშორისო კინოფესტივალი გაიხსნა. პირველი ჩვენება ნანა ჯორჯაძის ფილმს „პეპლების იძულებითი მიგრაცია“ დაეთმო. სომხური კინოს 100 წლისთავთან დაკავშირებით წელს სექციაში „ქვეყანა, ფოკუსში, სომხეთია“ წარმოდგენილი. ფესტივალს ეწვია სომეხი კინემატოგრაფისტების დელეგაციაც. ქართული ფილმების საკონკურსო პროგრამაში კი სულ 4 სრულმეტრაჟიანი და 9 მოკლემეტრაჟიანი მხატვრული ფილმი იქნება ნაჩვენები. კინოფესტივალი კინოთეატრი ამირანში 2 დეკემბერს საზეიმოდ გამარჯვებულების დაჯილდოებით დაიხურება. ფესტივალის ბოლო დღეს მაყურებელი ასევე ნახავს რეჟისორ ბეით ჰელმერის გერმანულ-ქართულ ფილმს „გონდოლა“. თბილისის 24 საერთაშორისო კინოფესტივალი ქართული ფილმით, ეს არის ახალი სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმი, რომლის ავტორი არის ნანა ჯორჯაძე, ცნობილი ქართველი რეჟისორი, სახელწოდებით „პეპლების იძულებითი მიგრაცია“. ასეთი სახელწოდება აქვს ფილმს, რომელიც კომედია, მაგრამ ძალიან სევდიანი კომედია, უნდა ითქვას. ეს ეხება 90-იანი წლების თაობას, ეგრეთ წოდებულ დაკარგულ თაობას, რომელიც მათ თავისი მიზნების, იდეების შესრულება ვერ მოახერხა. მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო სურათია და ფესტივალზე შედგება პრემიერა ამ ფილმის. თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან ამაყი ვარ, რომ იწევს ფესტივალთან თანამშრომლობა მრავალი წლის განმავლობაში. წელს 3 ისრაელურ ფილმს აჩვენებენ. ერთ-ერთი ფილმი, რომელიც ახალგაზრდა ისრაელელი რეჟისორის მიერაა გადაღებული, 7 ოქტომბერს იქნა მოკლული. ეს ფილმი არის საკუთარ გამოცდილებაზე და ადამიანზე, რომელიც ღაზას სექტორთან ახლოს იზრდება და ყველას ვურჩევ, რომ მოვიდნენ და ნახონ ეს ფილმი. როგორც თქვენ ყველა მიცით, ისრაელი საომარ მოქმედებაშია და ჩვენთვის კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ოდესმე ისრაელის შემოქმედების, ისრაელის კულტურის ჩვენება საქართველოში.